გიტარა, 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 ჰანგები წვნე მოდაცა. კვირას კომედი შოუში ნახეთ. რა ქვია, რიგი დავიკავე, კაცო, მათ რიგი დაიკავე, საბადონო თინა, რიგი ხო? რიგი დავიკავო, ხო? კი. აი საჭმელი რომ მოგინდება სახლში და საროჩკო გამიუთავე რომ ვეცხვი. აი მაშინ ჩაგაყენებ რიგში გიტარას. ძალიან დიდი მადლობა. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს რეჟისორს, რომელმაც პირველივე ღამეს დამამტკიცა ამ როლზე. და 2 და 3. ორსულათა ვარ. რაც რა ორსულათი? აი ნორმალურ თუ ხარ სამშობლოში. ორსულად ვარ, მაგრამ ეხლა მითხარით იცოდე რომელმა იმაიმუნე. რომელმა იმაიმუნე. გაგნებავ ბატონო, გავდივარ საქმეზე და მივდივარ მე. რა საქმეზე მიბრძანდა? ტუალეტში მივდივარ, კაცო, 9 წელი გქონდა ტუალეტში წასასვლელად თქვენ ბატონო. 9 წელი. ეხლა მოვიდო. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ლამარა ძალოსა, ასევე ჩემ ბიძაშვილებსა, თედოსა, ვაჟასა, ყველასა, სულ ყველა მიყვარხართ ბიჭებო. მამა ჩემი ბრალია. მამა ჩემი ბრალია. რა შუაშია მამა შენი ნიკოლოზ ეხლა კარგი. ეგ იყო რომ მეყვეძებოდა მე იყვანე შვილო, მოზი მე იყვანე თუ გინდა როგორც მე იყვანე, ცოლი. კარგი ნიკო. და ბატონ გოკა გაბაშვილს ვთხოვ მობრძანდეს და დააფიქსიროს თავისი მოსაზრება და მიმართოს ხალხს. კანონები შემოიღეთ, ბრაზობს ყველა მუსუსი, პრეზერვატივს აღარა აქვს ულვაში და ბუსუსი. თქვენი მთავრობაში ყოფნით სიკეთე არ ჩანდა, ერთსაც ისე მოაშივეთ, მხოლოდ ასფალტს ჭამდა, ერთსაც ისე მოაშივეთ, მხოლოდ ასფალტს ჭამდა. წადი შორ წადი, იქნებ სულაც გადამავიწყდე. ნახეთ კვირას 3 მარტს საღამოს 10 საათზე. კომედი შოუ რუსთავი 2-ზე.